რეკლამამ გააფართოვა ჩვენი თვალსაჩინო. ანუ სულ სხვა სახით დაგვანახა, როგორ შეიძლება დავშვათ ტექსტის კითხვა, რა როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს პედაგოგს სტუდენტებისადმი, კერძოდ ყველა ასაკის სტუდენტებისადმი, ნათლად და დეტალურად იყო ჩამოყალიბებული ყველა ის წვრილმანი, რომელიც შეიძლება ჩვენ აქამდე არ იცოდეთ. მარა ჩვეულებრივად ჩაიარა გასულმა ორმა წელმა, განსაკუთრებით ნაყოფიერი იყო წლევანდელი წელი, როდესაც ჩვენ მასპინძლობდით ივ სმიტს. მან თბილისსა და რეგიონებში დაახლოებით 800 მასწავლებელი მოიცვა და 800 მასწავლებელი ესწრებოდა მის მიერ ორგანიზებულ ტრენინგებსა და სემინარებს. ეს იყო ჩემთვის ორმხრივად სასარგებლო პროექტი. მქონდა შესაძლებლობა გავცნობოდი საქართველოს სხვადასხვა რეგიონს და ბევრ საინტერესო განვითარებაზე ორიენტირებულ მასწავლებელს. მათი ინტერესი პროფესიული განვითარების მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია და მოხარული ვარ, რომ მომეცა მათთან ურთიერთობის შესაძლებლობა.